ეხლა მე და თქვენ გავაკეთოთ ბლინები. სამ უკვე მომამზადე მე აქ მაქ. ასე. და დავიწყოთ. გამოწყობა. გემრიელი ბლინები. ბევრი ზეთი არ მინდა. აი როგორი ცომია. ცოტა სქელი, მე არ მიყვარს ძალიან თხელი ბლინები. მე ზეთი წოს და რა ვიცი არ მომწონს. მე ანუ ეგეთი. მათე ნუ ყვირი ხარ. და მაგას ჩაუწიე ვიდეოს ვიგებ მათედან მოყვირი ხა და სამსამი ჩადის აქ ამ დაფაში მეტი არა აი ეს ახლა დავაც. დავაფარებ ცოტა ხარ. პირველი ჩანაგება ხო იცით როგორიც გამოდის ხოლმე. ისეთი არა რომ არ შეიჭამოს, მაგრამ ნახეთ ცოტა მიიბრაც ზედმეტად. და მეორეები ხოლმე ყოველთვის გამოდის უკეთესი. და მერე და მერე უფრო და უფრო უკეთესი გამოდის. ეს მეორე იყო უკვე. ნაი ესე. ეხლა მესამე. ზეთი მაქვს აყიდელი. რა მარმალე ილევა ზეთი. თამი ლიტრიანებს ყიდულობ და უცბად ილევა. წყალი დავლი. ნუ ძალიან დაბალ ცეცხლზე უნდა. ძალიან დაბალ ცეცხლზე რომ გამოცხდეს შიგნიდან არ დარჩეს უმი. კარგად დაიბრაწოს. ესე. მე გავაკეთე დღეს ცოტა, ანუ 4 კვერცხით არ არის. 2-ით არის ეს. 2 კვერცხით ვამზადებ და რა თქმა უნდა შედარებით გამოვა ცოტა. მაგრამ მოეყო. მე თითქმის მოვრჩი ჩემ ბლინებს. შემოთპილებაი. ესეც ბოლო ჩანაგება. გამოცხა უკვე. აი ეს. ცოტა ჩაუწიე ხმა ისმის აქ დიდზე. ცოტა ჩაუ ხო, კი, კი, მათე ისმის. აი თვილებო, მთავარი არის მონდომება, თორე ჩეულებრივად ბალონზეც მშვენიერი ბლინები გამოვაწია უკვე. უკვე მეორე ბლინები მზათალი, ბლინები მზათალი კი. მოდი აი, აი დაბლიდან გამოვაცურე. რა ცივი იყოს. აბა ძისაც გამიგდე ხა ქაღალდი. ქაღალდი ატომ დამიგდე ძირს. აბა ხა ხმა გამიცი პასუხლა მე. ძალიან მაინტერესებს, კი არ არის. დავიდა გაიცა. აი მე მათი. მინა ხალა. ეხლა აქ მაქვს მე ბანანი და ცოტა ქლიავი. ესენი უნდა გავეცხო.
ისე. Სადაც ეკაც მომბა. იყო ფასდაკლები 12 ბიჭი. დაგრის 2 და ნუ 3 ლარი. 3 ლარი რიგდა. ასე. ესე რა ხნები. იყო შევინა. ეს სამი იდეა. პირველად ვიყიდე. ჩემში ხილის სილამაზე ყოველთვის იწევს გაოცებას, აი არ ვიცი. რამდენჯერაც არ უნდა დავინახო, რამდენჯერაც არ უნდა გავრეცხო და შევხედო, ყოველთვის ძალიან ვარ მოხიბლული ამ სილამაზით. აი ძალიან ლამაზია მართლა. მე თუ აი ხომ კიდე ატამი და ნაირ ხილი თუ დაამატებ, დავაზას გავსოფ. მართლა არის ულამაზესი ხილი. და ვარდამილია ჯერ. ველოდები ეკას. მუშაობენ. ალბათ მარი დაამთავრებენ ამ ბინას. გონია რომ გახდილიბა ფეხი. მათეს მეგობარი მოუვიდა ბა. ნახეთ. მათე? ოი ხით. დაირა, ისე მოძია ბასანუშკი რომ გონია რომ ფეხზე გახდილიბა. ნუ რა თქო აქ გონია ნეტა. მე კარგი ამინდია ხო ეკა. არ არის, აი შენ და ილია ხართ და ითამაშეთ. ხახი არ არის. რა რა ვერ ითამაშეებთ თქვენ. იქით აი გოგო არის ერთი, თუ ბიჭია. დავინახე. ილია, შენ ხო იცნობ ლუკას? შეიძლება იყოს ჩამოსული ლუკას. გოგო არის, გოგო. ამა მიდი. და ბურთი დაიჭირე. მოდი და ბიჭია. წადი, აბა ითამაშეთ. ილია, ამას აუ. ეკას გეძახი ის? ეკა არა. ეკას მეძახის ყველა. ხოსო არ ხოსე დაი. აბა ისა, მაქე, აბა რამდენჯერ ახტები დავთქვი. ხა? ახი. 1 2 3 4. სამომდე გავყოფე არ არის. დავიწია რომ თამაშობ ამ გორი. დასაღალები არის. წადი აბა. როგორ ის როგორ არის არა, როგორ შეხქია ნახე. ეს ხელი რიგზე.
აა წყნა რათ იყო ესე კი აბა სათამაშოს მოაგო. ეგა პატარა, მაგრამ ლამაზია ხო ჩვენი სკოლი, ძალიან სუფთა და ლამაზი. მალადეც მათე. რა ყოჩაღი ბიჭები ხართ. აი და რა დაიწყო? რა იო? ამა სად არის გოგო? სად აინახე გოგო? ვი? იცი. ილი აბაქეთ გამოიწიე, გადაგიღო ვიდეო. ვიდეო გადაგიღოთ. აკეთ მოიწიე და მაჩვენე როგორ აკეთე papa მედი. აბა? აბა მედი. მედი. ერთი, დავთვალე. ეგრეა, რა ეს არა გაგდო. მათი, აბა შე როგორ აკეთე, გამოვარ. გოგო? ხო, აბა მედი. რაღაცნაირია ეს, მძიმე ის არა აქვს. თოკი რაც არ უარყა ალბათ. არ მოარტყადე, არ მოარტყა. ის გამონასკულია მათე, ნახე დაბლა. აი ნახე, გახსენი. ნახე კარგად დაათვარიელე. აა, გამოხსენი, გამოხსენი. ეხლა არიჩხუბოთ. მოიცა მათ ერთი წუთი. შეიძლება თამაში აბა. რატო არ გინდა ერთ? მოდი აბა რამდენს გააკეთებ ამით, რამდენს გადახტები. მოიცადე გასწავლოთ. ესე დადიქით და ერთმანეთს გადაუგდეთ. რატო არ გინდა? მოიხედი, აბა მოიხედი. ბაბი! თითა რა საყვარელია. მიყავს. სიგრილეო. ხო. ვის უყვარს? გველ სიგრილეო. ჩამოდი, ჩამოდი. ჩამოდი, ჩამოდი მაცაცერა. ჩამოდი. ჩვენ თავთავით. წავედით სახში. წავედით ცოტა აგვიგრილდა და. რა ვიცი, ჩავიცვათ. ხო. ჩავიცვათ და მე იქნებ კიდე ჩამოვიყვანო მათე, იმიტომ რომ რაღაცნაირად. არ გინდა კაცო. წავედით სახში. ამოვედით სახში. ჩემო მეგობრებო, ახლა კვერცხს უნდა შევიყავ. ესე იგი, რა кай იყო დაბლა, აგვიდა და უკვე სკვერში ჯდომაც სასია მომნოა. სხვათა შორის, კარგახანი ვიყავი. რამდენიმე ფრაგმენტი გადავიგე ცოტა, მაგრამ ბევრად დიდი ხანი ვიყავით. მერე მოვიდა ილიას დედა, ანუ ეკას და ისიც გავიცანე ძალიან საყვარელი გოგოები არიან ეკას და თავის დაც. ორივენი ოივი არიან უთბილესი გოგოები. მომეწონე ძალიან.
დაიწყო და ანუ ჩიგია ჯერ არ მოვიდა, ძალიან დაიგვიანა. ერთ სიტყვით ძალიან დაიგვიანა სამუშაოდან არ მოსულა ჯერ და ახლა მინდა რომ კვერცხი შევწვადა ჯერ ეს კვერცხი გავრეცხოთ. აი ეს შევწვათ გლაზუკები რა სიტყვით აბა მე მიყვარს გლაზუკები ძალიან მიანა ხო ეგრე ქვია არ ვიცი ეგრევე ძახით ხოლმე და ეხლა ეგრე დაუძახ შემისწორეთ თუ რამეა და არა ვთქვი ისე როგორც ქვია სინამდვილეში ესე ეხლა მარილი ცოტა შაქარი მაქვს საყიდელი დღეს ფრინებს გავუკეთე და რაც იყო აღარ არის ესე ბევრი არ მინდა კვერცხი ისა მარილი აბა გინდაშტე კარგა ხანი ვიყავი და ისე მესიამონა ჩემო ძვირფასებო ისე მომეწონა გარეთ გასვლა კარგად ვიცაუბრეთ და ძალიან ავივსე და გავივსე კარგი იყო ძალიან მათ კარგად გაერთო დაიღალა მაგრამ მაინც ვერ დაიღალა ისე კარგად ეხლა ვაჭმევ და კიდე მინდა რა ვიცი ჩავიყვანო ვნახოთ ერთი გია მოვიდეს ჩე და მერე კარგია ძალიან მიხარია რომ ყოველდღიურად უფრო და უფრო ვეჩვევი აქაურობას გავიცანი გოგოები ჯერ სად არის კიდე რამდენს გავიცნობ და ვუახლოვდები და ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი ჩემო ძვირფასებო აი ძალიან სასიამოვნო ბავშვი გამყავს გარეთ უფრო ადვილია ეს ყველაფერი აქ და საქმესაც უთავსებ რაც მთავარია და მიხარია ძალიან ეხლა დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა ვეცდები რომ კიდე გადავიღოთ ეს ვიდეო კოცნი ყველას